მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს მზიან ფერებში ტარო. ნახეთ როგორია. აი ესეთი ოქროსფერ ფერებში. ასე თემაზე ტაროს გაშლა ერთ თვეზე. Ვნახოთ როგორი იქნება მთელი თვე ერთ მთლიანობაში. Meore შეკითხვა რა გელოდებათ პირად საკითხებში, მესამე შეკითხვა რა გელოდებათ ფინანსურ სფეროში და მეოთხე რჩევა ტაროსგან. Ოთხ პოზიციად გაიშლებათ არ თქვენთვის და არჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებთ თუ როგორი იქნება აი ეს ერთი თვე თქვენთან მიმართებაში. დავიწყოთ. პირველი. Როგორი იქნება მთელი თვე ერთ მთლიანობაში. მეორე. Რა გელოდებათ პირად საკითხებში. მესამე. Რა გელოდებათ ფინანსურ სფეროში. მეოთხე. რჩევა კარტისგან. აი ეს. დავიწყოთ, ხო? პირველი. Როგორი იქნება მთელი თვე ერთ მთლიანობაში? მთელი თვე ერთ მთლიანობაში. Ეს არის რაღაცნაირად წარსულზე ფიქრის კარტი. Საერთოდ მთვარე მოიაზრება წარსულთან. Აბა ვნახოთ ერთი წარსული რასთან დაკავშირებით. რასთან დაკავშირებით დამთავრდა რაღაც ერთი პროცესი? კი ბატონო, დამთავრდა ერთი პროცესი თქვენი გამარჯვებით. აი დამთავრდა წარსული, მართალია. გუშინდელი დღე უკვე წარსულია. ჩემი ყოველი ნათქვამი სიტყვა, რომელსაც წარმოვთქვამ, ეს უკვე წარსულია, ხო? აქ ჩანს ორიანის კვერთხები, ბრძოლა, ბრძოლა მომავლისთვის. წინ, ასე ვთქვათ, წინ ნაბიჯები, აუცილებლად და არა წარსულისკენ. აი ნახეთ, საუბარია წარსულში. Რაღაც ისეთი არასასურველი გამოცდილება ჩანს აქ, პარტნიორული რაღაც არასასურველი გამოცდილება. გულისტკივილი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის წარსული. ვნახოთ შემდეგ მეორე, რა გელოდებათ პირად საკითხებში. რა გელოდებათ? ექვსიანის ხმლები. ექვსიანის ხმლები ეს ნიშნავს პირად საკითხებში რაც გელოდებათ. Ეს არის როგორი რაღაც, ეცით, რომ დამშვიდდება ადამიანი მშვიდობიან მხარეს რომ გადადიხართ. ერთი აღელვებული ნაპირიდან, დინარის ერთი აღელვებული ნაპირიდან მეორე მშვიდობიან მხარეს რომ გადაყავხართ ვიღაცას. ვიღაცას. ეს პიროვნება თქვენ გიდგათ გვერდით. თქვენ გადაყავხართ სამშვიდობოს, როგორც მშველელი ისე ჩათვალეთ. როგორც სამყაროდან დახმარება, როგორც სამყაროდან გაწვდილი ხელი. აი ასე. Რა გელოდებათ პირად საკითხებში? აი ასე გელოდებათ თქვენ მომავალში დამხმარე გიდგათ ვიღაცა. შეიძლება პარტნიორი, შეიძლება ახალი სიყვარული. მოკლედ პიროვნება, ვისთანაც თავს იგრძნობთ ძალიან დაცულად. მესამე, რა გელოდებათ ფინანსურ სფეროში? ნახოთ. რა გელოდებათ ფინანსურ სფეროში? ფინანსურ სფეროში საკმაოდ კარგი რაღაცეები ჩანს. სამიანის კვერთხები. აბა ნახეთ. Სამიანის კვერთხები ეს არის წარმატება, ძალიან კარგი გზა. აი პირდაპირ გზა ხსნილი როა, ზისკენ, წარმატებისკენ, სიხარულისკენ, პროგრესისკენ. ხო გესმით? აი ესეთი. ესეთი რაღაც შეიძლება საზღვარგარეთ გამგზავრება, შეიძლება ახალი სამსახური. შეიძლება ხელფასის მომატება, მოკლედ აი ძალიან კარგი რაღაცა ჩანს. სამიანის კვერთხები ასოცირდება წარმატებასთან, დიდ სიხარულთან. მეოთხე, რჩევა კარტისგან. რჩევა კარტისგან. ჩემო კარგო, რჩევა თუ კარნახი თუ როგორ გითხრათ, აქ ჩანს მონეტების მეფე. ძალიან გაძლიერებული ჩანხართ. აი ეს პიროვნება გიდგათ თქვენ გვერდით. მონეტების მეფეა. მე მგონი ეს ის პიროვნება, რომელიც პირად საკითხებში გამოჩნდა. რა გელოდებათ პირად საკითხებში? ვიღაცა რო დაგიდგებათ გვერდით, ნახეთ. ვიღაცა რო დაგიდგებათ გვერდით და რო გშველით. აი ეს პიროვნება ეს. მონეტების მეფე, აი ეს არის. ნამდვილად ეს არის. მოდით ახლა მე მინდა რომ ჩავეკითხო სათითაოდ აი ამ შეკითხვებზე. ისევ დავუბრუნდეთ მოდით წარსულს.
Ragas avat arsulma, ai amt kivilian mat arsulma, romazedat kepi crepat holme, ragas avat. Acțans, scriaris, vertrebi, si, când nu opebodit situația și roța irti solic condat rodis damtav de poda, e situația. Damtav dac idevat, da, gamo idarag idevat. Da, gadav divat meoreze, ragelo devat pirat sa githebshi. Eha, hel meorez githul oprat omitit, da mat ebit informație epsu e githebi. Ragelo devat pirat sa githebshi, ragelo devat didi siharuli, samgarudan shetsevna, samgarudan mkhardacera, udidesi. Jerho vigat sa chans, vinc gehmarebat. Rusam shvidobos gadagevanot, da, inahet, esari nandili samgarudan, ai rogor githrat. Tanamgzavri, tkveni tanamgzavri, romelis dagekhmareba tkven, rom bedinirebis gzaze gagiqvanot. Mesame, ragelodebat finansur sferoshi. Ragelodebat finansur sferoshi. Jerho es gamochnda. Samianis kvertkhebi nakhet. Samianis kvertkhebi gamorsa finansur sferoshi rom gamochta, ese igi gza, tsarmateba, sabutis migeba. Dați inaureba, helpasis momat eba, sazva garet tasla, mokletai bevrnairi, bevrnairi argi rame, rat dacă au șirebuliak ariera stana finanseptan. Da ehla nahet, rachanski dev, esaris ekusianis kvertrebi. Ekusianis kvertrebi, esaris triumfaluri sla, esaris gamarjubit sla, gamarjubul gzaze gamosla, anu es orivi argani ertat. Aris, ai am gzaze, am tsarmatebul gzaze, kidev triumfaluri sla, ho gesmit. Minda githrat rom tkven ai ak bevri adamiani dagekhmarat, kho vigats vigatsebi dagekhmarnen qol shetkvashi, vigatsebi rom tken migeghtsiat ai am gamarjvebistvis. Ar da gaviqdet es adamianebi mati pativisema mteli tskhovrebis manzilze unda gakhsovdet. Madluba unda utkhrat da arasodis ar unda daivicot mati sikete. Ai ese. Da samqarosats madluba unda utkhrat am shetsevnistvis. Meotkhe rcheva kartisgan. Rcheva kartisgan, nu ertis mkhriv pirvel gavlaze amovida es monetebis mepe. Da aba vnakhot erti rastan dakavshirebit amodis monetebis mepe. Es pirati urtiertoba, oi amovarda ori karti. Karti chkarobs. Карти чкаропс. Самгарос чаревит хтеба эс ყველაფერი. Эрти цамит унда амечеха, гацравалт унда амечеха да исе унда амомдехо да амитомац амовида ареул дареули информация. Меотхе рчева картисган, раз гирчевт. Ceva cartis când razgăcevt, anuf sau brupt raze, taros gașla, ert tveze, vart meot heșegit hazer, ceva cartis când razgăcevt, razgăcevt, esrari, esaris, rvianis monetebi, rvianis monetebi, esari activoba, mușaoba, muzraoba, azrovneba, esmit, steloba, rom gindat, darțmena, ta imedi, rom alaperi. Ise unda iqos rogorc tkven gindat, gesmit, da arasqvanairat, da amas miaghtsert kholot tkveni aktivobit, tkveni imediani tskhovrebit, tkveni rtsmenit. Ai ese. Ai es ori arkani amovida, ai ak rcheva kartisgan, rcheva kartisgan, imisatvis rom tkven, ese igi ak chans triumfaluri sla da ase shemdeg, da gamochta kidevats ai es tkveni aktivoba, nakhet. Tkveni aktivoba da monetebis mepe. Nu zalian didi tsarmateba chans didi rogor gitkhrat ai aghmasvla ragatsa saphekhurebit magla adikhart gesmit tsarmatebisken adikhart ai iseti informatsia tkventvis chemo dzirfasebo da ert tfeze kho ert tfeze gaishalarda ro es ipo sajaro gashva tkventvis visats gainteresep tu rogor ikneba momavali nu ai ise nimdinare tve Daro, aes gashla, ikneb aktualur, qoveltvis rotsa mnakhveli nakhavs mas, ramdenitats daro lataris principit, musha ops.
Didi mătoba rom iqavit chemtan erta, didi mătoba rom miqurat da misminet, sheaphaset video da like-et moitsonet, titul tveni like umnishnolovanesia chemtvis tkentvis da arosvis da aros arxis tsarmateba ganvitarebistvis. Rat shexeba mat visats mogesurvebat personalurat da aros gashla, shegizliat damirekot, damimesijot, davtkvat dros saati da tkentvis gavshalot taro. Când să vezi cei care trebuie să te veni vei chartul obi, tu cei zepirați cei trebuie să iei ce mi-ți trebuie. Magram răvcnat formati așa moi trofs, visează armoșmenia, matvis sau prop. Măcar ce măcar de băvot să apși vai bășii messenger și Skype și cei care te amire cod am numerze hotit schrat schrat, hotit schvidi schvidi, sami otri sami. Ninda gisurot jam teloba, bedinire ba cargat opne da hotit ce zemne conotet. Mama vom să hotramte.